I'm German homelos, I drink coffee and I know things. 36 ეპიზოდის თემა არის სკოლის ჭეშმარიტი მისია. არც დასაწყისში, მისი შექმნის დღიდან და არც დღეს, აგერ უკვე რამდენი ათეული წლების და საუკუნეების შემდეგ, სკოლა არ იყენებდა და არ იყენებს მისი როგორც სწავლების ფორმის სრულ გენიალურობას და ძალას. განა ვერ იყენებს, განა არ აქვს ამის საშუალება და უეფექტო კი არა, არამედ ასე აწყობთ მსოფლიოს საიდუმლო კულისებს მიღმა-მიმალულ მმართველებს. მათ არ სურთ ჭკვიანი და ინტელიგენტი ადამიანებით დასახლებული მსოფლიო. მათ მონები, მსახურები და მარიონეტები სჭირდებათ. ჭკვიანის მართვა რთულია და უმეტესად შეუძლებელი. სულელის და დაუკვირვებლის კი ისეთი მარტივია, ვერც ხვდება რომ მართავენ. უხარია რომ უპატივცემულოდ ექცევიან. სკოლა იცით რაც შეგვიძლია შევადაროთ, როგორც გამოგონება ერთგვარი. სიმსივნის წამალი რომ აღმოეჩინა ვინმეს. მერე ეს წამალი აეღოთ რაღაც ისეთი დაემატებინათ, რაც განკურნების ნაცვლად უფრო დაამძიმებდა ადამიანის მდგომარეობას. არა თავად წამლად კარგია და მართლა კურნავს. ასეა სკოლაც, როგორც მოდელი და ფორმა განათლების მიღების მართლა მაგარია. უბრალოდ სისტემა ასე არ აწყობდა და დაამახინჯა, გააფუჭა ეს იდეა. და რატომ არის მაგარი სკოლა? ყველამ ვიცით რომ ბავშვი ენერგიითაა სავსე, სულ თამაშზე ეფიქრება. ძალიან და დაინტერესდეს რამით რომ მისი შესწავლა მოუნდეს და ასეთ დამოკიდებულებას მოსაწყენი ტექსტებით გადმოცემული ცოდნა და საკუთარი სამსახურის მოძულე ავი არამეგობრული მასწავლებლები რომ ემატება კიდევ, ეს ინტერესი სკოლის მიმართ ხომ მთლიანად ქრება. თავისთავად არა? არა და ამ უინტერესობის გაქრობა ისევ ამ სკოლას შეუძლია და იცით როგორ? თანატოლებთან ერთად ყოფნით. სწავლა უფრო სახალისო და საინტერესო ხდება ბავშვისთვის, როცა ამას მარტო კი არა, თავის თანატოლებთან ერთად აკეთებს. მაგრამ ეს შესაძლებლობაც ჩაკლულია მასწავლებლების მიერ, იმიტომ კი არა, რომ მთლად მათი ბრალია სულ. არც არავინ სთხოვს თავის ზედმეტად შეწუხებას, ხომ რაღაც რეფორმებს და ვითომ ცვლილებებს კი ცდილობენ, რომ ბავშვები უფრო დაახლოვონ სწავლის პროცესის სიყვარულთან, მაგრამ ეს მოჩვენებითია, მხოლოდ საქართველოში არა, საერთოდ ყველგან, მთელ მსოფლიოში. ენთუზიაზმის გარეშე გაკეთებული საქმე არასდროს გამოდის ხარისხიანი და ნაყოფიერი. ეს ენთუზიაზმი გამქრალია სკოლაში. მეორე რამ რის გამოც სკოლა გენიალურია, ეს არის ახალგაზრდა გონების გასაოცარი შესაძლებლობები. ანუ ბავშვებს ძალიან სწრაფად შეუძლიათ რაღაცის შესწავლა. კვანტური ფიზიკის შესწავლასა და ტელეფონის გამოგონებას არავინ ითხოვს. საქმე ეხება რეალურ ცხოვრებაში გამოსადეგი უნარების სწავლას, განვითარებას ბავშვებში, რომლებიც ზრდასრულ ასაკში უკვე უჭირს ადამიანს, თან არც ხალისი აქვს და აღარც დრო. აი ბავშვის გონება კი უნაკლო მდგომარეობაშია ამ ყველაფრისთვის. ეს გამოსადეგი უნარებია. პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევა ადამიანისთვის, ნემსის გაკეთება, წნევის და პულსის გაზომვა, მანქანის მართვის საწყისების შესწავლა, რომ გარკვეული დონის წარმოდგენა ჰქონდეს ბავშვს, მერე უცბად რომ არ მოუწიოს ამდენი ინფორმაციის მიყრა ერთდროულად. ასევე კერძების მომზადება, თუნდაც რამდენიმე უმარტივესი კერძის. სანტექნიკის სწავლება, ძალიან სიღრმისეულად და პროფესიონალის დონემდე კი არა, არამედ რაღაც მაინც რომ გაიგებოდეს რაღაც ელემენტარული. ონკანის მონტაჟი, თუნდაც მინიატურული სავარჯიშო მოდელის დახმარებით კედლის აგება ბლოკებისგან, ან თუნდაც ელექტროობის საწყისები, ჩამრთვილის მონტაჟი მაინც რომ ისწავლონ. და კიდევ უამრავი უნარი, რომლებიც მართლა გამოადგებათ ცხოვრებაში და ერთგვარი წინ წაგდებული საქმე იქნება. ფაქტობრივად ამ ძვირფას მონაკვეთს ადამიანის სიცოცხლისა, რასაც ბავშვობა ჰქვია, ვერ ვაფასებთ და ტყუილად ვაკარგვინებთ ბავშვებს, ტყუილად ფლანგავთ, ტყუილად გაბყავს. ამთავრებს სკოლას ბავშვი და ონკანის შეცვლა კი არა, კამათში როგორ გაიმარჯონ და ვინმეს საუბარში როგორ მოუგონ, ესეც კი არ იციან. აქ შემოდის ფსიქოლოგიის საწყისების, ელემენტარულების სწავლების საჭიროებაც, აი რომ დაუკვირდეთ, რატომაც არა. რატომ არ უნდა იცოდეს 18 წლის ადამიანის ცნობა, ვინ ჭკვიანია, ვინ მოძალადე, ვინ შეშლილი, ვინ კეთილი და წესიერი, ვინ მატყუარა. კი ბევრი ახერხებს ასეთ მარტივ რამეებს. მთელი 12 წელი გადის სრულ ფლანგვაში და ერთადერთი რაც ადამიანს რჩება სკოლისგან რა არის? ეს არის ლექსივით გაზეპირებული, ისიც ზედაპირული ტექსტები და თანაკლასელებთან ერთად
გატარებული დრო, რომლებიც ტკბილ მოგონებებად გადაიქცა. ეს კარგია, ამას რაჯობია, მაგრამ რატომ არ შეიძლება, რომ ამ გართობას და ხალისობას თან სასარგებლო უნარჩვევების სწავლა და განვითარებაც ერთვოდეს თან? მესმის, რომ ამ უნარებს შეიძლება სახლში მშობლები ასწავლიდნენ ბავშვებს, მაგრამ ეს ზედმეტად იშვიათად ხდება. ზოგ მშობელს დრო არ აქვს, ზოგს დრო აქვს, მაგრამ ნარცისიზმის და ეგოიზმის გამო არ ადარდებს შვილის ბედი და ცხოვრება. სკოლაში ხომ მაინც დადის ეს ბავშვი, ხო და იქ მაინც ხომ შეუძლია ისწავლოს ეს უნარები და მიიღოს ეს გამოსადეგი ცოდნა. ვიცი, რომ ეს ბევრს სასაცილოდაც არ ეყოფა, რადგან ახალია და გამოუცდელი. თავიდან მატარებელიც მანქანას და ტელეფონიც არ მოსწონდათ. ერიდებოდნენ, მაგრამ ახლა დამოკიდებულები არიან ადამიანები მათზე და ძალიანაც მოსწონთ. ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ისეთი მსოფლიო, სადაც სკოლებში სასარგებლო ცოდნას მიიღებენ ბავშვები და გამოსადეგ უნარებს განევითარებენ.